და აღდგენის პერიოდი ძალიან მოკლე სამწუხაროდ, მაგრამ რომელმაც ისტორიულად დიდი როლი შეასრულა. ჩვენ ალბათ არ იქნებოდა ასე ვიტყოდი ისა კონსტიტუციურად ასე ადვილი აღდგენა 1991 წელში, რომ არ ყოფილიყო ის ბრწყინვალე სამი წელი 1918-დან 21-მდე. იმიტომ ჩადო საფუძველი, ისტორიული საფუძველი, რომ ამაზე დაერქმნო კონსტიტუცია 1991 წელში. მინდა შეგახსენოთ იმავე დროს, რომ 70 დაახლოებით 70 წლის განმავლობაში, როცა საქართველო იყო სიბნელეში, ჩვენ ზეიმობდით ყოველ წელს ამ 26 მაისს. მინდა ვიზიარო თქვენთან ერთად, რომ ეს 26 მაისი არ არის არ ეკუთვნის ემიგრაციას და არ ეკუთვნის შვილებს ან შვილიშვილებს, ვინც იყვნენ საფრანგეთში და გააგზავნეს საქართველოს ქართული დამოუკიდებლობის ბრძოლა, მაგრამ ეკუთვნის ყველა ჩვენს საგანს, თითოეულ ჩვენთაგანს, ესე იგი, ვინც აქ არის ჩამოსული და ვინც არის საქართველოს. ჩვენი მოვალეობა, რომ გავაგრძელოთ და ეს იყო დიდი მოვალეობა, რომ შევასრულეთ, რომ გაგრძელდა, როგორც არის საჭირო ისტორია, ესე იგი, მდინარესავით განუჩერებლივი. მინდა რომ გავიხსენოთ ესეც, რომ ეს მარტო წარსულს არ ეკუთვნის, მაგრამ ეკუთვნის ჩვენ მომავალს. ჩვენი მოვალეობა, ეროვნული მოვალეობა არ შესრულდა 26 მაისს და არ შესრულდა ამ ზეიმით. ჩვენ გრძელდება ყოველდღიურად და ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს კიდე საქართველოს წინაშე მძიმე მოვალეობა და ეს უნდა შევასრულოთ. და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ჩვენთაგანი შეასრულებს ამ მოვალეობას. Auréodes citois frangoulotte, je félicite chacun d'entre vous de remplir cette obligation fondamentale, nationale, de venir célébrer le 26 mai, comme nous le faisons depuis de nombreuses années. Le 26 mai, évidemment, c'est une période absolument brillante de l'histoire géorgienne, bien que courte, mais elle a été le fondement et le nécessaire, l'indispensable fondement à la restauration de l'indépendance en 1991. S'il n'y avait eu en 1918 ces quelques années maigres par la durée mais brillantes par l'exercice, la Géorgie n'aurait pu restaurer aussi simplement entre guillemets bien sûr, simplement son indépendance. Et le 26 mai, et je pense que c'est important de pouvoir le fêter tous les ans, parce qu'il traduit une chaîne qui est une chaîne historique, qui commence, qui traduit et qui met en œuvre la Géorgie moderne en 1918 et qui la prolonge jusqu'à nos jours. C'est cette chaîne-là, pendant laquelle, pendant près de 70 ans, nous avons été le maillon, le seul maillon dans le monde libre à réussir à préserver ce continuum historique. Et c'est ce continuum historique qui, aujourd'hui, perdure. C'est dire toute l'importance. Et bien sûr, nos prédécesseurs, nos grands-parents, nos parents ont eu un rôle essentiel, mais j'aimerais souligner que ce rôle-là est un rôle que nous partageons tous. Il n'est pas limité et contraint à l'émigration géorgienne en France, mais qu'il est partagé par tous ceux qui sont porteurs de ce symbole aujourd'hui, en France, en Europe, dans le monde et en Géorgie. C'est ce symbole-là qui rapproche les individus dans un combat, dans une lutte, quelquefois difficile, et on l'a vu l'année dernière, qui est celle de la conservation de l'indépendance et plus encore du développement et de la vivification de la Géorgie. Et je ne voudrais pas rester sur une note attachée au passé, mais sur une note résolument optimiste et tournée vers l'avenir. Le rôle qui était
le nôtre, le rôle qui est le nôtre aujourd'hui, comprend également un rôle absolument indispensable, qui est celui de participer à l'efflorescence, l'évolution, la vie de la Géorgie de demain. Kaumajos Lagatos.